საქართველო მარტო შეესდება ევრო 2020-ის ჩატარების უფლების მოპოვებას. მთავრობა მეკავშირემ აზერბაიჯანმა განაცხადა შეტანის დღეს კონკურსში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. რამდენად რეალურია საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეტენზიები? მატრიცაში ჟურნალ ათიანის მთავარი რედაქტორი გიორგი გორგოძე და საზოგადოებრივი ორგანიზაცია ჩვენი ფეხბურთის დამფუძნებელი ლევან კეფიანი. მოგესალმები ბატონებო. პირდაპირვე დავიწყოთ ამის განხილვა. რამდენად არის შანსი, რომ 2020 წელს, ანუ სულ რაღაც 8 წელიწადში საქართველოში ჩატარდეს ევროპის ჩემპიონატი ფეხბურთში? Это საერთო საიდან წამოვიდა ეს იდეა? რამდენსაც მე ვიცი სულ ახალ გამომცხარი. დაიწყოთ. როგორ გლებავთ? ფიბატარო, არა მაინც მინდა მოგილოცხო, მოიხსენე გავაგზავნა, მაგრამ ჩემთვის ეს არ ხუთელი უშავა, მეცხრე ხსნა, ჩემთვის დიდი გულშემატკივარი ვარ თქვენი. რა დივერსიულ პარტიზანულ გამოცხადებელ ომის შემდეგ ისევ ეთერში ხართ ასე. გულაცად გულწრფელად. ეს იდეა როგორ გითხრათ, აბა მე გული აბსოლუტურად ყველასთვის მოულოდნელია. როცა ეს გაცხადა პირველად, როცა პრეზიდენტი ჟანდებოდა აზერბაიჯანში. ჩვენი აზერბაიჯანელებმა პირი დააგეს საერთოდ. კომენტარები იყო ისეთი, მეხლა არ წამოვიღებთ, რომ აზერბაიჯანელებმა დაგტოვეს ესე ცალფა. საკმაოდ უსიამოვნო კომენტარები იყო აზერბაიჯანის ფეხბურთის ფედერაციის იქ ცნობილი საფეხბურთო ავტორიტეტების. ზოგი ისეთი იყო, ცოტა შეურაცხყოფელიც კი იყო. ქართველი გულშემატკივრის ყაზბეგტოევის ინტერვიუ იყო იქ მახსოვს. ეს იყო აბსოლუტურად სპონტანურად გაცხადებული პრეზიდენტის მიერ, რომელსაც არავინ ფეხბურთის ფედერაციას მეღორე არ იყო საქმის ხურში, საერთოდ არ იყო საქმის ხურში. ესეთი გაცხადება და ვისაც რაღაცა ელემენტარულად ამ საქმის ესმის ან რაღაც ზედაპირული ცოდნა მაინც აქვს, როგორ ხდება ეს ყველაფერი. ერთი მომენტი ცოდეს, რომ სულ ერთი თვის წინ ერთიც არ არის. აი მე საერთოდ წარმოგვიდგენა არ მაქვს, აი ჩათვალეთ, რომ ფეხბურთი გვარის მიუხედავად პაიზამაზე არც მიყვარს და არც ნესს. გამოგვიდგენა და მიკროფონში უცხო, რომ აი ჩვენ და აზერბაიჯანი ერთად გამოდიოთ. ისე ისე გაცხადები მახსოვს, მომავალად ერთხელ მახსოვს, ბათუმში განაცხადა, რომ გავერთიანდეთ და ერთი სახელმწიფო ვიყოთ ყველგან. ესეთი გაცხადებაც მახსოვს. დახმარებისთვის გავსი დონის გაცხადება იყო ეს ყველაფერი. ნამდვილად თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის აბსოლუტურად სპონტანური და უფიქრებელი, არანაირი მომზადება არ ჰქონდა მას. იცით რა, მე რამ გამაკვირვა, რომ როდესაც დღეს ცნობილი გახდა, რომ აზერბაიჯანი ამაში მონაწილეობას არ მიიღებს, არ ფიქრობდი. არგუმენტი იყო ძალიან კაფეო, რომ ისინი ემზადებიან, უბრალოდ განაცხადეში აქვთ ოლიმპიადაზე ზუსტად იმავე წელს. ემზადებიან ოლიმპიადაზე. და შესაბამისად ორი ესეთი დიდი განაცხადის შეტანა ერთ ქვეყნისთვის უმრავლესობა. როგორ ხსენებთ, რომ ეგრეა. სპადრეც იცოდა აზერბაიჯანს თავისთავად. დღეს ხო არ გაიგეს ოლიმპიადის ისე. რა თქმა უნდა, ის აზერბაიჯანი დიდი ხანია ემზადება უკაცრავად. მე არ მომილოცია თქვენთვის, მე წუერთდები. მადლობა. მოლოცვებს და ბედნიერი ყოფილიყოს თქვენთვის. ყველაფერი აქ აცალი. რა შეეხება ფეხბურთ ევროპის ჩემპიონატს, დიახ, 2020 წელს აზერბაიჯანის განცხადება, რომ იგი ჩაატარებს ოლიმპიურ თამაშებს, ეს დიდი ხანია ცნობილი იყო. და ხუთაფეშორის ბაქო ემზადება დიდი ხანია იმისთვის, რომ მიიღოს ოლიმპიადა. მაგრამ მანამდე აზერბაიჯანმა განაცხადი გააკეთა იმაზე, რომ უნდა ჩაატაროს 2014 წელს, 2012 წელს მსოფლიო ჩემპიონატი ქალებს შორის, 17 წლამდე ქალებს შორის. ანუ მათ აირჩიეს ცოტა დაბალი დონის საფეხბურთო სეგმენტი და დაიწყეს ამით. ამიტომ ეს ლოგიკურიც არის. თვითონ ევროპის ჩემპიონატის ჩატარებაზე, რა თქმა უნდა, უცნება ყველა ადამიანს აქვს და ყველა სურს გულშემატკივარს, მით უმეტეს რომ ესეთი დიდი სახის და დიდი ტურნირის მასპინძელი იყოს მისი ქვეყანა და ეს არის ძალიან გამორჩეული ქვეყნები, ვინც ამას აკეთებენ და მთელი შემდგომი ეტაპი მათი განვითარებისა სხვა მიმართულებით მიდის. როგორც მე, თქვათ, რიგითი გულშემატკივარი და არა თქვათ, როგორც საქმეში ჩახედული ადამიანი, რა თქმა უნდა, მივესალმები ამას, რომ ჩატარდეს, მაგრამ თუ გადავხედავთ იმას, ეს მარტო ფეხბურთი არ არის, ევროპის ჩემპიონატი ნიშნავს ძალიან დიდი რამ. ერთი მართლა რუკაზე გამოჩდები ბოლოს. და მე მინდა დავასახელო, თქვათ, ის წინაპირობები, რაც უნდა არსებობდეს იმისთვის, რომ ესეთი სახის ტურნირი შენ მიიღო. აქ არ არის იმაზე ლაპარაკი, რომ უნდა გქონდეს, თქვათ, სტადიონები 250,000-იანი სტადიონი. სამი 250,000-იანი, 3 40,000 ადგილით და 4 30,000. ანუ 9. ეს არის ყველაზე ანუ თვალსაჩინო რაღაც პრიმიტიული ჩამონათვალი იმისა, რომ სტადიონი უნდა გქონდეს, თქო. ამას რა მოყვება თელი კიპა დასტა, ასე ვთქვა, დოკუმენტებისა, რომელიც უნდა განიხილოს. საქართველოში დღეს პრინციპში სულ 2 სტადიონი გვაქვს, ხო? ისეთი რომელიც არც ერთი სტადიონი საქართველოში არ არის, რომელიც არ დინამო და არც ლოკომოტივი, ანუ მეხელეს და 2 სტადიონი არ აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რომ მოსაც. ხო, რა თქმა უნდა, ის დინამო ხო არის 50,000 ადგილზეა თუ არ ვცდები. თვითონ
ადგილი ერთია, მაგრამ იქ სხვა მოთხოვნებია, რომ კრიტერიუმია და ძალიან ბევრი ისეთი კრიტერიუმია, რომელიც უკაცრავად ახლა ეთერი არ გვეყოფა, ჩვენ რომ ამაზე ვისაუბროთ. ანუ ეს უნდა ჯგუფი მუშაობდეს წინასწარ და ამაზე იყოს განხილვა. მაგრამ მე გამიკვირდა ის განცხადება, რომელიც გააკეთა ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელმა იმასთან დაკავშირებით, რომ იცი ყველა სახის ტურნირს ჩაატარებს საქართველოს, ანუ შეიტანს განაცხადს, ეს არის ევროპის ჩემპიონატი, ქალთა თუ ფუტზალის თუ ახალგაზრდული ჩემპიონატი ჩატარებაზე და ეს განცხადებული იყო, რომ ეს ჩემპიონატები და ასეთი სახის ჩემპიონატები ჩატარება იქნება რაღაცნაირად იმისთვის, რომ ჩვენ დავინახოთ ჩვენი შეცდომები. ეს არის აბსოლუტურად გაუთვითცნობიერებელი ადამიანის ნათქვამი. თუ შენ შეცდომების დანახვა გინდა პირველ რიგში, შენ შენი ჩემპიონატი უნდა გამართო იმდონეზე და კონდეს ისეთი შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, რომ ეს არის პირველი და აი თავი ყველაზე რაღაც პატარა დეტალი. მაგრამ კიდე უკაცრავად გიას მეური ლაპარაკი არ მინდა, მაგრამ სტადიონებსაც შეეხება. ჩვენი ოპონენტები ამბობენ, რომ ჩვენ აი შევიტან განაცხადა და თქვა თუ სტადიონები აშენე, ამაში რა არის ცუდი? მაგრამ აი დედმამიშვილო, ჯერ სტადიონები ავაშენოთ და ნახოთ, ჯერ სტადიონები ინგრევა საქართველოში. საპირწონეთ არაფერი არ შენდება. მე ჯამ დაგისახელებ საქართველოში თუ რამდენი სტადიონი არის დანგრეული და რამდენი ბავში აღარ დადის საერთოდ ფეხბურთზე. რეგრესია ხალხო და უკაცრავ თავს ვიტყუებ თუ გავშვები ჩვენ. ბატონია, დღეს ამ თემას არ ვიცი რამდენად ეხება, მაგრამ დღეს დილით სრულიად შემთხვევით უყურებდი საინფორმაციო გამოშვებას და გავიგერო თქვენ ეროვნულ ჩემპიონატში დიდი კაზუსი აქვს, ვერ გაუგიათ პირველ ადგილზე ვინ არის და როგორ უნდა აირჩიონ პირველ ადგილზე გასული გუნდი და ასეთი ყველა რეკორდი გადახურავს ის. მე მესმის რომ საქართველოს საფეხბურთო ტრადიციების ქვეყანაა და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და ვეთანხმები ამაზეც, მაგრამ რაღაც ბოლო ხანებში ეს ტრადიციები ცოტა კომიკურ ხასიათს იღებს და რამდენად მართლა მარტო სტადიონები ხო არ არის, რასაც ლევანი ამბობს. რაღაც დალაგებული სტრუქტურა უნდა იყოს თვითონ ფედერაციისაც ქვეყანაში. რამდენად არის ჩვენი ფედერაცია დალაგებული, მოდი ასე ვთქვით. იმ არჩევნების ფონზე, როგორცაც ისინი ატარებენ. საუბრობთ თუ მარტო კონსტიტუციის ჩაკერვა ახსენე. ფეხბურთის ფედერაციისთვის ხოლმე არის მისი რეგლამენტი, როგორ და ჩატარდეს შეფერო. შესაძლოა სამეთოდ იყოს და შეიძლება და რეგლამენტი შეცვალეს ისე, რომ ესე იგი სპორტული დრეს დაგარგა საერთოდ შეფერო. მე ხეთს არ მომიგეთ ხა. ლიდერობენ დღეს ცხრილში, მე არ ვიცი რა კრიტერიუმით, ერთერი ქულები აქვს რუსთავს და ზესტაფონს. ალბათ 25 ქულით მე უნდა ხოდეს ზესტაფონს, იმიტომ რომ რაღაც ქულები არ ითვლებოდა. ესეთი კაზუსი, ესეთი არასამთავრობო სოფლიში არ არსებობს. თელ სოფლიში, ესე იგი თარაბარი ქულების შემთხვევაში, წინაპლანზე დგება ურთიერთშეხვედრები, ზესტაფონმა ყველა თამაში მოიგო, ან ბურთების შეფარდება. კონ რაღაც წესები არის, როგორ უნდა გაარკვიო. არა, ნუ ეს უბრალოდ იდეათ არასერიოზულია ეს ყველაფერი ამ შენი განაცხადის არ იყოს. მიჩის ისი სერიოზული კომენტარის გაკეთება. დიდი ყველა ფეხბურთში ოდნა ჩახედულმა ადამიანმა, როგორც არის ქვეყანა ევროპაში, ყველა მიცის, რომ 2020 წელს თუ არ მოხდა მესამე მსოფლიო ომი, თურქეთი ატარებს ამას. ამის შემდეგ ლატინი ბერტვისი განაცხადა ოფიციალურად ერთდღე და გამოვიდა. არა მარტო თურქეთი, მე მგონი ირლანდიასაც აქვს. შოტლანდია, ირლანდია და უელსი ერთობლივად. ეს რა სიმბოლური ის არის, აპლიკანტის იმას ერგებია ზოგიერთები სამომავლოდ. არის ესე ტაქტიკა კიდე, რომ შეგაქვს, ხდები აპლიკანტი, შეიძლება წელს თუ არ გაგემართლა, შემდეგ წელს უფრო. ბაჭოს აზერბაიჯანის ესეა, თორე 20 წლის ოლიმპიადას ბევრამში გადაწყვეტელია იქ. აზერბაიჯანის საფეხბურთო სულ არ არის პრიორიტეტული სპორტი. ი პრიორიტეტულია, მაგრამ ჭიდაობა უზარმაზარი ფული ხარჯება იქ. იგივე თურქეთმა სანამ აქამდე მივიდოდა ამას პროტეზეს განაცხადებდა. ჩაატარა შაშა სოფლიო ჩემპიონატი კალათბურთში. ფორმულა 1-ის ტურნირს ატარებსაც უკვე ბატონო მძლეოსნობაში მსოფლიო ჩემპიონატი ჩემპიონთა ლიგის ფინალი ჩატარდა, ევროლიგის ფინალი ჩატარდა. თურქული კლუბები არიან ევროლიგის გამარჯვებული, სუპერთასის გამარჯვებული. ეხლა მე რა ყოფილიყავი თურქეთში ბერ სტადიონზე, მარტო სტამბოლში სამივე სტადიონი ფენერბახჩე, ინენიუ სადაც ბეშიქტაშს თამაშობს და ალი სამიენი სადაც გადასარე თამაშობს. ნუ სტადიონებია ესა და ჩვენ როგორ მივიღოთ ვილი დინამოს სტადიონი? ერთ მაგალითს გეტყვით რა. მე ხა მაგს მედიერება ჩემპიონთა ლიგის ფინალებზე დავდივარ სულ და შეიძლება მომებლიზე ვიყავ. ეს უკვე არაფერი აღარ წერია. ნუ ერთ სიმს გეტყვით, ბაბატოს ტელემაღურებობა. უემბლიზე არის 874 ტუალეტი. თბილისის დინამოს სტადიონზე არის 3 და ისიც აბრალდება იმის მისაგნებად. მაბადეთ ასე რომ გამოდება. აქედან დაიწყოთ. ელემენტარული რაღაცები არის ისე. ქალაქზე აღარ ლაპარაკო. ეხა უკრაინას რა დაუშდა ისე? 12 მილიარდი მარტო უკრაინას დაუშდა უკვე. ინფრასტრუქტურის ისიც რა მოთხოვნა აეროპორტზე? 3000 კაცი უნდა მიიღოს საათში. კანტარონარ რომანდაკოს. თელი დონეცკის გადაყვეს
რინატ ახმეტოვა მილიარდერია დონეცკის აეროპორტის გადაარჩენილი. მაგის გულით შეიძლება უკრაინა დაეკარგა ჩემპიონატი. მიუხედავად იმისა, რომ ფანტასტიკური სტადიონი აშენდა დონეცკში. ისეთი მოთხოვნებია, იმდენ არ არ ჩაუხედია ამის ავტოს. კარგი, მაშინ აი რა ლოგიკა გეტყვით. აი რა რა ლოგიკა იქნება, მოდი, ესე ვცადოთ. იქნება ჩვენც ვწtildeობთ აპლიკანტი ქვეყნის არა, ცელობა ძალიან ცელობაა, ლეო. გასაგებია, გეტყვით. მოდი, ლოგიკა არის ასეთი, მისაუბრია მათა ფედერაციაზე. ეს იყოს ჩვენ განაცხადოთ ესა. კოდე 2014 წამდე გადაწყვეტებას არ მიიღებენ. ამას უმეტეს თავობა რაღაც ფულს ხო გამოყოფს. იქიდან რაღაცა გულკაი მოიპარავენ ნაწილს, ნახევარი ხომ აი ფეხურს მოხმარდება. იყოს რა უშ. არა, აქ ხვალიწურება შეიძლება. ხვალიწურება დრო დღეს იწურებოდა რა. ჯერავს ფედერაციას ვინმე არის ვისაც ჯერავს ეს? აი ეგ სხვა მომენტია, მაგრამ მე მოდი ცოტა ახალ ცოტა სკეპტიკურად არ გამოჩნდეთ მაყურებლის წინაშე და გულშემატკივრის წინაშე. დავინახოთ ის ხარ აი თქვათ რა შეიძლება ის გულშემატკივარი მაინც ახლა ევროპის ჩემპიონატის ფინალში საქართველოსი გამიხარდებოდა. ყველას გაგვიხარდება და ერთი რამე მოკავშირე ამ შემთხვევაში ერთადერთი ის არის რომ UEFA და FIFA ცდილობენ უკვე დიდი ხანია რომ აღმოსავლეთით გააფართოვონ თავისი საქმიანობა და მეტი შანსი მისცენ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, ესე იგი ინტეგრაცია მოახდინონ მათი ევროპულ ოჯახში საფეხბურთო ვიძახი და ამიტომ ეს პოლიტიკა თავისთავად ერთადერთი პლუსია ამ შემთხვევაში ვთქვათ. და თუ აქედან გამომდინარე ვილაპარაკეთ, რა თქმა უნდა, ეს პლუსი ჩვენ უკაცრავად ვერ იქნება მარტო გადამწყვეტი ამ შემთხვევაში, რა. იმიტომ რომ სხვა მომენტები, ერთი ფაქტორი. მეორე ძალიან ცუდი რამ, რაც დღეს ვთქვათ, შეიძლება ეს განაცხადი რომ გაკეთდა გამცხადებელი არც კი იყო საქმის ყურში, რომ 2016 წლიდან ევროპის ჩემპიონატი უკვე 24 გუნდით ტარდება. ეს რას ნიშნავს, რომ შენი ხარჯები სტადიონების თვალსაზრისით, როცა ორი ქვეყანა ატარებს, გაყოფილია, ხო? შესაბამისად, თუ ერთი ქვეყანა ატარებს, ესე იგი 24 გუნდზე უნდა გათვალო შენ სტადიონები, უნდა გათვალო სავარჯიშო მოედნები, ბაზები, სადაც მიიღებ ამ ნაკრებებს, პლუს სასტუმროები, აეროპორტები და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა, ამას მოსამზადეთ. ეს არის ეს უნდა იყოს პერიოდი მოსამზადე, სადაც უნდა დასხდნენ ყველა ის ადამიანები, ვინც უნდა ზრუნავდეს საერთოდ სპორტის და ფეხბურთის განვითარებაზე, იფიქრონ, ჩამოწერენ ყველა ეს დეტალები, რა არის კარგი, რა არის ცუდი და შემდეს მოხდეს აქ რა ჯერ მოხდა განცხადება და მე ამ განცხადებას ეწევიან რა. ძალიან მომაგონა ამ ისტორიამ 2014 წელს ბაკურიანში ზამთრის ოლიმპიური თამაშების იდეა. არ დაგეთახმებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოსაზრებული სამუშაოა ჩატარებული. მე ვიცი ბატონო გოგიტაფაძე ჩამოყალა, პროფესიონალები, ფრანგები, ავსტრიელები, მათ წლები იმუშავეს იქ. მე ხო, მაგრამ ბატონო გია, ახლა ეს უნიკალური ბაკურიანში არაფერი ინფრასტრუქტურა არ არსებობს საერთოდ. ტრასა არ, სასრიალო ტრასა აღარ არის ბაკურიანში. მე როგორც თქვენ ფეხბურთელები ხარ, მე მოთხი ლამურე ვარ. მაგრამ ის პირობები რაც არის, ესე იგი დიდველში რაც არის, ისი გაკეთება დიდველში შეიძლებოდა და იქ ორი მხელა ინვესტორი იყო გაერთიანებული და იქი მხელა გიგები იყო. ბაკურიანს რეალურად ხოდა შანსი. რეალურად ხოდა, მაგრამ მართალია ბაკურიანი გაერდა აპლიკანტის ძას 4 წელი, 8 წელი. აი კორეული პიანჯერი თუ რაც უცნაური სახელია. ეგჯერი ხო აპლიკანტი, ეხლა მე ოლიმპიადა. ანუ თქვენ გინდა ბაკურიანს ხოდა ეს საფეხბურთო ევროპის ჩემპიონატის შანსი კიდე უფრო მიზერულია ვიდრე ბაკურიანში ოლიმპიადა. ჩვენ ვართ ის ქვეყანა, ვინც მარადონა ჩამოიყვანა პოსლეზე. ერთმაშე მარადონა ჩამოიყვანეს პოსლეზე და გადააგდეს. გაგიჟებული წავიდა კაცი. რო ჩავიდე, კარგია, ეს თავის დაბადების დღე იყო და ევროპის ჩემპიონატის პოსლეზე რო ჩავატარე და არ გამოვა. ეხლა უკაცრავად ჩვენ რა ბიტურები ჩატარებულა ფეხბურთის? 85-ში მახსოვს სოფლიო ჩემპიონატი, ახალი შესარჩევი. სოფლიო ჩემპიონატის ერთადერთი ის შესარჩევი ჯგუფი იყო ჩვენთან. ჯო ავალანჟი იყო, ჯგუფი ბრაზილია თამაშობდა. ერთი ჯგუფი იყო, განაჩენი სხვა ქალაქებში. ბრაზილია, ესპანეთი, ირლანდია, ბრაზილია ჩამოსული. ჯო ავალანჟი იყო და სხვა ჩვენ მამაშენი დაყობოდა სულ ჯო ავალანჟი და მაშინ ინფრასტრუქტურაც იყო. დინამო სტადიონზე შესანიშნავ მინდორი იყო. ჩვენ ის აპარიყო ისეთი კარგი. იმ დროისთვის ის აპარენის და გომა შეესაბამება 80-ის ოლიმპიადისთვის საფარს დაგება მოსკოვში. კარგი, რა ვქნათ ახლა ამასთან დაკავშირებით? დავანებო თავი ოცნებას და საერთოდ როგორ მოვიქცეთ? რაღაც მოვიქცეთ, უკაცრავად პასუხია. აი ეს მოკლედ ეს თქვენი რეკომენდაცია საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას. ესე იგი 12 გუნდი რო არის უმაღლეს ლიგაში, აი 12 გუნდს ხოლმე ისეთი მოედანის, რაც თავმოყარე ძროხა ბალახს მოძოს უკაცრავად რა. სა ეს სამ ვიმე ყოფილა მარტოში უნდა ხია რა როგორი მინდორია? არა, მაგრამ სამ დროში ვიმე უნდა ხია რა მინდორია ბოლნიში
იმას უნახია ზუგდიდში დაანგრია სტადიონი შესაძლებელი ადგილზე ახლა მე რეაგირებ ბათუმში რა ადგილზე დაანგრია სტადიონი გადასაღები სტადიონი ნებისმიერ ინვესტორს შეაუდებდი პირობად ორი მხელას აშენებდა იქ მაგრამ ესეა ისე რა ჯერჯერ სარაევოს აშენებდა და მე შესაძლებელი ხარ დღეს აი რამდენი წელია ბათუმის სტადიონი არ არის სტადიონების გრევა ხდება და აქცენტი კეთდება იმ პატარა მოედნებზე და აბსოლუტურად განსხვავებული თემაა და რომელიც არ ვერ მიდის შესაბამისობაში რა სად ის მინიმუმოედნები და სად ის რომ ფილისარპორტი ღამე ვერღებულო ზორნე ბოლოს და 13-ის გასვლა გაატარო საათში ფერბურძე ველაპარაკოთ ინფრასტრუქტურას დაანებ. იმდენი მოთხოვნა არჩევნები რომელსაც სტარდება ის არის ისიც მოთხოვნა არის და იქ ჩაწერილია კაცო. არ დავაპოვოთ ხალხი არ და მოატყუოთ რა დაგაცოთ პასუხი ფერბურძე არავისთან აღება დაანება. ფერბურძე არის ყველა შესაძლებელი და დედამიწ ზურგზე მარა. ეს შემთხვევითი ხალხი უკაცავად რა. ცირკის ადმინისტრება სხვა არის და ფერბურთ ფედერაციის ადმინისტრება სხვა არის. ცოტა განსხვავებული დონეა, სფეროთ განსხვავებულია და სუბიექტები განსხვავებული არის და ეხა ცირკის დათვი თუ აუწია ყველა ყველაფერზე ხელი ეს არ ვიცი რაღაცა ხდება. ჯერჯერობით პამის პერსპექტივა ესე იგი არ ვიცი. არა, პერსპექტივა ის რომ 2020 წელს ჩატარდეს მე ვერ ვხედავ წინა პირობებს რომ ეს შეიძლება მოხდეს. მე უფრო მიმაჩნია რომ შეიძლება საქართველოს მოემზადოს რომელიმე ევროტურნირის თასის ჩატარების თქვა ფინალის ჩატარებაზე ახალგაზრდული ჩემპიონატების ჩატარებაზე და ამაზე ამით დავიწყოთ, იმიტომ რომ ამასაც უნდა მოყვეს, ამასაც ჭირდება კრიტერიუმები, ამასაც ჭირდება სტადიონები, რომ შეკეთდეს და იმ, რასაც ჩვენ ვეჭიდებით 50,000-იანი სტადიონი მინიმუმ 1.5 მილიონი ევრო ჯდება. უკაცრავად 1.5 მილიარდი ევრო ჯდება. ну 758 туалети თუ არის მე ხო туалети ყველა მოთხოვნა დიახ მილიარდ 860000 ხო ნუ ის ფუტისტელი ეს ისეთი ტექნოლოგიებით არის მე ესეთი იმებით ვიძახი ციფრებით ხო შეიძლება მილიარდი დაჯდეს და შეიძლება 900 მილიარდი დაჯდეს მაგრამ ტალენტი მამულო ბატონი ბო ძალიან შორს აგვიყვეს ხარკუ ფეგურტის პრობლემებზე რომ გადავიდეს პრობლემა ძალიან ბევრია მაგრამ მე ერთ რამეს დავამატებდი რომ ერთადერთი რაც შეიძლება მომავალში ჩვენ ვიფიქროთ აუცილებლად ევროპის ჩემპიონატის ჩატარებაზე მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს ამ პერიოდში ამ ხელისუფლების პერიოდში ეს წარმოუდგენელი და არ შეხელეწიფება უბრალოდ ამ ხელისუფლებას ამის ჩატარება მაგრამ მომავალში აუცილებლად უნდა ჩატარდეს რა და აუცილებლად 2020 წელს ჩატარო 12 გუჩი ეროვნული ჩემპიონატი 2014 წელს გამოცხადდება თუ ორწლები 2014-ის დასაწყისში ან 2013-ის ბოლოს ასე რომ სულ ცოტა ხანია და გავიგეთ თქვენი პროგნოზები გამართა თუ არა